ვანის მესამე მიკრორაიონს ახალი რეკრეაციული სივრცე შეემატება. მესამე ბ კორპუსის მიმდებარედ უკანონო შემოღობების და ავტოფარეხების ნაცვლად დასასვენებელი სივრცე ეწყობა. პროექტის მიხედვით ტერიტორიაზე ბავშვთა გასართობი ზონა და ფიტნეს ზონა განთავსდება, დამონტაჟდება გარეგანათების და სარწყავი სისტემები. მოსახლეობის თხოვნა იყო, რომ აი ეს ტერიტორია, სადაც იყო უკანონო შემოღობები, გაგვეკეთებინა ლამაზი პარკი. მინდა ვისარგებლო შემთხვევით ადგილობრივ მოსახლეობას, თითოეულ ოჯახს განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო, რადგან მათი თანამონაწილეობით მოხდა 7 ავტოფარეხის დემონტაჟი, რომელიც განხორციელდება შემდეგი დღეების განმავლობაში და აი აქ ტერიტორიას ეხლა რასაც უყურებთ, მთლიანად იყო უკანონო შემოღობებით დაკავებული. მთლიანად გასუფთავებულია, მოწესრიგებულია, დაიწყო პროექტის განხორციელება. მიმდინარეობს სკვერის მოწყობის სამუშაო, დაახლოებით 3000 კვადრატულ მეტრ ფართობზე ჩატარდება აღნიშნული, მოეწყობა სარწყავის სისტემა, განათების სისტემა, დამონტაჟდება ბოძები, ლედსანათები, ასევე მოეწყობა ბავშვთა გასართობი ზონა, ატრაქციონები, სავარჯიშო სივრცე, მოსასვენებელი პავილიონები და გლდანის რაიონს შეემატება კიდევ ერთი ლამაზი რეკრეაციული სივრცე.